საარჩევნო პროცედურების დარღვევებზე საუბრობენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. ამ წუთებში პარტიის ოფისში ბრიფინგი მიმდინარეობს და დარღვევები დააფიქსირა პარტიამ. დეტალურად ლანა ძაძამია ისაუბრებს სატელეფონო ჩართვით. ლანა. Kamila, am წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისში მიმდინარეობს ბრიფინგი. როგორც პარტიის ლიდერი გიორგი მიკიტაძე ამბობს, არჩევნები მიმდინარეობს საკმაოდ სერიოზული დარღვევებით. ამ ეტაპზე პარტიამ 15 საჩივარი დაწერა საოლქო საარჩევნო კომისიაში. ისინი ამბობენ, რომ აქედან სამს მიიჩნევენ განსაკუთრებით მნიშვნელოვნად და ითხოვენ გადასატანი ყუთების ფათილად ცნობას. ანუ ეს დარღვევები განსაკუთრებით დაფიქსირდა 64, 6 და 39 საარჩევნო უბნებზე. ანუ ყველაზე მნიშვნელოვან დარღვევად ისინი მიიჩნევენ იმას, რომ გადასატანი ყუთის სიაზე არ იყო ხელმოწერები. ასევე დამკვირვებლებს არ აძლევდნენ უფლებას გამოიყენონ ვიდეოკამერები და კამერას არ აძლევდნენ გადაადგილების საშუალებას. ასევე ერთ-ერთ უბანზე რამოდენიმეჯერ მათი თქმით გადასატანი ყუთი გაიტანეს უბნიდან და შემდეგ ისევ უკან დააბრუნეს საარჩევნო უბანზე. ამ ყველა აღნიშნულ დარღვევებთან დაკავშირებით უკვე დაწერილია შესაბამისი საჩივრები და ისინი ითხოვენ მას რეაგირებას, ხოლო ამ სამ გადასატან ყუთზე კი ფათილად ცნობას. ასევე მოუწოდებენ მოქმედ ხელისუფლებას, რომ არ შეეცადონ და სამართლიანად ჩაატარონ ეს თვითმმართველობის არჩევნები. მადლობა ლანა, შეგახსენებ, ჩვენი კორესპონდენტი ლანა ძაძამია საუბრობდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან, სადაც ამ წუთებში ბრიფინგი მიმდინარეობს. ნაციონალურ მოძრაობას უკვე 15 საჩივარი აქვს დაწერილი და ისინი გადასატანი ყუთების ფათილად ცნობას მოითხოვენ.